ბაგრატის ტაძრის ტერიტორიაზე ლიფტი აღარ დამონტაჟდება, ძეგლის მეორე სართულზე კი შუშის იატაკს აღარ გამოიყენებენ. ამ შეთანხმებას გუშინ, კულტურის, სამინისტროში, გამართულ, შეხვედრაზე მიაღწიეს. საპატრიარქოს პრესსამსახური სპეციალურ განცხადებას ავრცელებს, სადაც ნათქვამია, რომ შეხვედრას ესწრებოდა ტაძრის დასავლეთ მკლავის პროექტის ავტორი, არქიტექტორი ანდრია ბრუნო. ის გაგებით შეხვდა ეკლესიის მოთხოვნას და მხარი დაუჭირა ბაგრატის ტაძრის დასავლეთ მკლავში შუშის ნაცვლად ისეთი მასალის გამოყენებას, რომელიც არ დაარღვევს ეკლესიის ინტერიერს. მაქსიმალურად მიმსგავსებული იქნება ფარტურასთან და შესაძლებლობისამებრ დაუმახინჯებლად აღადგენს ტაძრის შიდა სივრცეს. ადრია ბრუნომ რამდენიმე დღეში უნდა წარმოადგინოს პროექტის ახალი ვარიანტი. ბუნებრივია, პატრიარქი მონდომებულია, რომ განახლდეს ბაგრატზე სარესტავრაციო სამუშაოები, იმიტომ რომ ამწუთას ჩვენ უბრალოდ გავჩერდით ეს ტაქტის და პატივისცემის ნიშნად და როგორც კი საბოლოო ესეთი და ეხა მაგითო დაარდება თუ ხვდებით პრეზენტაცია. ამის შემდეგ ბუნებრივია ჩვენ გავაგზელებთ, იმიტომ რომ ამის შეჩერება არის ჯერ ეს არის თითქმის დამთავრებული და მერე ამის შეჩერება არის აბსოლუტურად გაუმართლებელი რაღაც, იმიტომ რომ ეს პროექტი მეორე არის უმაღლესი კატეგორიის პროექტი, რომელიც და ყველა ამითი ვიამაღებთ.